9 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო არხაზარაძე. მე ვარ თამთაგაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ 12 ნოემბრის იმედის დღეში. არის თუ არა შესაძლებელი პენსიის გაზრდა 400 ლარამდე. პოლიტიკოსების არარეალური თუ რეალური დაპირებები. რა იგეგმება და რა შეღავათები ექნებათ 2019 წლიდან პენსიონერებს ნახეთ იმედის დღეში. ჰეპატიტით დაავადებული 150,000 და 50,000-მდე განკურნებული პაციენტი. ამ შანსის არ გამოყენება არაფრით არ შეიძლება. რას ითვალისწინებს ელიმინაციის ახალი ეტაპი და რას თავაზობს იუსტიციის სახლები მოქალაქეებს. როგორ ხედავს თანამედროვე ფეხბურთს ის ორი ადამიანი, რომელიც ცხოვრების ყველაზე დიდ დროს ერთად ატარებს. თემიკო ჭიჭინაძის და ნინო თარხან-მოურავის საოცნებო საფეხბურთო გუნდი და პროექტი, რომელიც წყვილებს სხვა კუთხით გაგვაცნობს. ნახეთ იმედის დღეში. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები. იმედის დღეში ასევე ნახავთ. წიგნი ქართული ვაზის 614 ჯიშის შესახებ, რომელთა უმეტესობა სოფელ ჯიღაურაში ერთ-ერთ საკოლექციო ნაკვეთშია თავმოყრილი. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. რა მკურნალობის მეთოდია სხივური თერაპია და რომელი დაავადებების დროს გამოიყენება. ნახეთ იმედის დღეში. ბიუჯეტი 2019 ეს არის ფინანსური დოკუმენტი, რომელსაც განიხილავს პარლამენტი. ამ დოკუმენტის მიხედვით ვიგებთ თუ რა გეგმებია მთავრობას მომავალი წლისათვის და რა სიახლეები იგეგმება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე უკავშირდება პენსიების საკითხს. მომავალი წლიდან 20 ლარით უნდა გაიზარდოს პენსია, ასევე სიახლე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაგროვებით საპენსიო სისტემაზე გადავდივართ. რას ნიშნავს ეს სიახლეები, ამას უკვე გავიგებთ სტუმრისაგან. დეტალებზე საუბარს განვაგრძობთ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძესთან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პენსია, მე სწორედ ამ თემაზე პენსია სწორედ ამ თემაზე დავიწყე მე საუბარი საკადროში, მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტში სხვა მნიშვნელოვანი პარამეტრებიც არის, მოდით დავიწყოთ პენსიაზე საუბრით. 2019 და 2020 წლებში 20 ლარით უნდა გაიზარდოს პენსია ეტაპობრივად. რატომ 20 ლარით, რატომ ვერ ხერხდება უფრო მეტად პენსიის გაზრდა? მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც თქვენი ოპონენტები მაგალითად მოსახლეობას 400 ლარიან პენსიას პირდებიან. რატომ 20 ლარი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის უპასუხოთ არა მარტო ამ კითხვებს ბიუჯეტთან მიმართებაში, სოციალურ საკითხებში, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, პენსია და პენსიასთან დაკავშირებული საკითხები, არამედ ბიუჯეტში არის სხვა მნიშვნელოვანი საკითხები ამ მიმართულებით და რადგან ეს შესაძლებლობა მოგვეცა, კარგი იქნება თუ ბიუჯეტსაც დაუბრუნდებით, მით უმეტეს რომ ხვალ-დილიდან საქართველოს პარლამენტი იწყებს ამ უმნიშვნელოვანი დოკუმენტის განხილვას, ხვალ ჩვენ სესია გვიწყება ქუთაისში და ბიუჯეტით ვიწყებთ ამ საკითხს. ბიუჯეტი არის უმთავრესი საკითხი და მეორე განხილვით სესიაზე ბრუნდებით ხვალ-დილით და მთავარი ციფრები მაინც მინდა რომ თქვენმა მსმენელებმა და მაყურებლებმა იცოდნენ. მნიშვნელოვანი ცვლილებებით შემოვიდა მთავრობა ბიუჯეტში და ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი გაზრდილი არის მეორე მოსმენის დროს 270 მილიონით, ხოლო 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტთან მიმართებაში, აი წლევანდელი წლის ბიუჯეტთან მიმართებაში, რომელიც ეხლა მიმდინარეობს, 538 მილიონი ლარით იზრდება ასიგნებები, ანუ ხარჯვა 2019 წელს 2018 წელთან მიმართებაში 538 მილიონით იზრდება. ეს იმას ნიშნავს, რომ 2019 წელს მომავალ წელს სახელმწიფო თითქმის 9 მილიარდი ლარით მეც დახარჯავს, 538 მილიონი ლარით მეც დახარჯავს, ვიდრე წელს ხარჯავს. ხოლო მთლიანობაში ასიგნებები, ამ ტერმინს ვიყენებთ ჩვენ, მიაღწევს 12 მილიარდ 997 მილიონ ლარს. 13 მილიარდი ლარი იქნება დახარჯული სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2019 წელს. მე ვსაუბრობ მხოლოდ და მხოლოდ ჯერ სახელმწიფო ბიუჯეტზე, რომელსაც საქართველოს პარლამენტი ამტკიცებს და კომიტეტის თომა ქონდა რამ
რამდენიმე დღის წინ და პირდაპირ თქვი მე რომ მსგავსი ციფრები დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩვენ არ გქონია. ეს ნიშნავს იმას, რომ 12 მილიარდ 997 მილიონი 13 მილიარდი ლარი იქნება გამოყოფილი მთლიანად სახელმწიფო ბიუჯეტიდან ამ თანხებისთვის და კონკრეტულად რო დაუბრუნდეთ იმ საკითხებს, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, ხო? პენსიაზეც გადავალ და ასე შემდეგ. აქ არის არა მარტო საპენსიო ნაწილი, ჯანდაცვა, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ბიუჯეტში არის მოთავსებული პენსიასთან დაკავშირებული საკითხები. აი მთლიანობაში რო არ იყო ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს სოციალური სფერო, განათლება და ასე შემდეგ. აი მე როგორც ბიუჯეტის კომიტეტის თავმჯდომარე, ჩვენ კომიტეტის ბიუჯეტის ფინანსების და ბიუჯეტის კომიტეტი ხويა, ხო? მთლიან ბიუჯეტში აი ამ ტიპის ხარჯები არის 47%. აი ამ თანხების რაც მე ახლა ვთქვი, აი 13 მილიარდიდან 47%-ზე მეტი არის აი ამ ტიპის ხარჯები. ანუ ხარჯები, რომელიც არის განათლებაზე, ჯანმრთელობის დაცვაზე, სოციალური სფეროსთვის არის თითქმის 5 მილიარდზე მეტი. უფრო ზუსტად რო გითხრათ, 5 მილიარდ 490 მილიონი არის. ეს 47%-ზე მეტია. შემიძლია სხვა სიტყვებითაც გითხრათ, ეს ბიუჯეტი ასეთი ამ კუთხით არის სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. ეს მინდოდა მეთქვა. კი ბატონო ირაკლი. რადგან თქვენ თვითონ ახსენეთ სოციალური მიმართულება, მოდით პენსიაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ. ხარჯვითი ნაწილი გაზრდილია და ეს თქვენც ახსენეთ შესწორებულ ვარიანტში. ძირითადად დაფინანსება მიმართული არის სოციალური მიმართულებით 50 ლარიან პაკეტი, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა, არის გათვალისწინებული ამ დოკუმენტში. მოდი დეტალურად უფრო შეცვლილ ნაწილზე რო ვისაუბროთ და აქვე აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ ეს ინიციატივა გააჟღერდა პირველი ტურის შემდეგ და თქვენმა ოპონენტებმა ცხადია ეს პოლიტიკურ დღის წესრიგს დაუკავშირეს. რის ხარჯზე იზრდება დაფინანსება ამ მიმართულებაზე? ეხლა მოგახსენებთ, მე არ მინდა პენსიების ნაწილი გამორჩეს, ამასაც არა, მოგვიანებით პენსიებს დეტალურად განვიხილავთ. კი ბატონო, აუცილებლად, ეხლა რაც თქვენ ბრძანეთ, ესე იგი, შეცვლილ ვერსიაში პრემიერ-მინისტრის ინიციატივით არის ჩადებული 70 მილიონი. 70 მილიონი ეს ის თანხა არის, რომლითაც იზრდება ნაკლებად დაცული ოჯახებისათვის იმ ბავშვების დახმარება, რომლებიც მიიღებენ 50 ლარს, ეს პროპორცია იქ არის 20-30-ზე, 50 მილიონ ლარს და ეს არის დაახლოებით 154,000 ბავშვი. და ამისათვის ბიუჯეტში ჩვენ მეორად ვერსიაში გამოყოფილი გვაქვს 70 მილიონი ლარი. უფრო ზუსტად რო გითხრათ, ეს არის 69 მილიონ 500,000 ლარი და ეს ამ შეცვლილ მეორე ვერსიაში მივიღეთ 270 მილიონი ვახსენე მე რომ 270 მილიონით არის გაზრდილი ხარჯვითი ნაწილი მეთქი მეორად ვერსიაში პირველი ვერსიიდან და ამ 270 მილიონში დევს ეს 69 მილიონი 500,000 რის ხარჯზე გამოიყო ეს თანხა ესეც რომ აუცნათ მაყურებელს ეხლავე მოგახსენებთ რის ხარჯზე არის ესა. ესე იგი 69 მილიონი 500,000 უფრო დამგვალებით რო თქვა 70 მილიონი არის ამ ბავშვებისათვის 154,000 ბავშვი მიიღებთ ამ დახმარებას. აქამდე 10 ლარი იყო და ეხა 50 ლარი არის. რის ხარჯზე არის? საერთო შემოსულობები მე ხარჯები ვთქვი 270 მილიონი, საერთო შემოსულობები არის 357 მილიონი. დრის ხარჯი არის უპირველეს ყოვლისა ეს არის გადასახადები და მათ შორის არის საშემოსავლო გადასახადები და სხვა ტიპის გადასახადები გვაქვს გაზრდილი ჩვენ. ასევე არის გაზრდილი გრანტები, ასევე არის გაზრდილი სესხების დაბრუნება, ასევე არის შემიძლია გითხრათ პრივატიზაციიდან შემოსულობები, სხვადასხვა ტიპის საბიუჯეტო კრედიტები, რომელსაც ბიუჯეტი ღებულობს მუდმივად და ეს აი ამ გადასახადების პრივატიზაციის თანხების საბიუჯეტო კრედიტები ჯამურად როგორც გითხარით არის 357 მილიონი და აი ეს არის ის თანხები, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენ ხარჯვითი ნაწილი გავზარდოთ და როგორც გითხარით მეორად ვერსიაში პირველისგან განსხვავებით არის ხარჯვა გაზრდილი 268 მილიონით 268 მილიონით გაგვეზარდა ამან მოგცა საშუალება რომ გაგვეზარდა
მათ შორის ის მუხლი, რომელიც თქვენ ბრძანეთ ბავშვები და ბავშვების 50 ლარიანი პაკეტი დაცული ოჯახებისათვის და 50 ლარიანი პაკეტი და ეს არის როგორც გასაგებია. ბრძანეთ 154,000 ბატონო ირაკლი, მინდა რომ პენსიის თემა მოვასწროთ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მიზრდება ეს სოციალური პენსია 20 ლარით და რატომ 20 ლარი, მე ეს კითხვა უნდა უკვე დავსვი, დაგროვებით სისტემაზეც შემდეგ მინდა დეტალებზე რო გკითხოთ. მოდი დავიწყოთ იმ პენსიით, ფიქსირებულ პენსიაზე ვსაუბროთ, რომელსაც ახლა საპენსიო ასაკის ადამიანები იღებენ 20 ლარით უნდა გაიზარდოს 19-ში და 2020-ში, რატომ 20 ლარი? იმიტომ რომ საარჩევნო დაპირებების დროს გაცილებით დიდი ციფრები ისმოდა, მაგალითად 50 ლარი იყო დავით ბაქრაძის მხრიდან, 400 ლარი არის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მხრიდან. თქვენ რომ აგვიხსნათ მოსახლეობას, რომელსაც განცდა უჩნდება, რომ 20 ლარის არის ძალიან ცოტა და შეიძლება ეს ობიექტური განცდაც იყოს, თუმცა რა ობიექტური ახსნა აქვს იმას, რომ მეტით ვერ იზრდება პენსია? ეხლა მოგახსენებთ, ესე იგი, ჩვენ ბიუჯეტის ამ ვერსიაში არის 20 ლარით გაზრდა პენსიას და პენსია 180 ლარიდან 200 ლარს აღწევს. ასევე აქ არის ჩადებული მუხლი, თქვენ მოგახსენებათ, რომ პარლამენტმა მიიღო კანონი დაგროვებითი პენსიის შესახებ და 1 იანვრიდან ეს ზალაში შედის. აქ არის ფორმულა 2% პლუს 2%, 2%. ამისთვის არის ბიუჯეტში ასევე 90 მილიონი ლარი მობილიზებული. ეს უმნიშვნელოვანესი პროცესი იწყება ქვეყანაში. რეფორმა არის ფუნდამენტური დაგროვებითი პენსიის, ეს დანაზოგების უზრუნველყოფას ნიშნავს, სახელმწიფო სოციალურად მონაწილეობს ამ პროცესში და ეს მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული თქვა წლებზე არის გაწერილი უზრუნველყოფილ სიბერეს ნიშნავს. ეს მე მაგალითად მივესალმებოდი, რომ ეს რეფორმა ჩვენ ბევრად ადრე დაგვეწყო, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. პარლამენტმა შაშან მიიღო და როგორც მივიღეთ წელს უпростоრად 1 იანვრიდან ძალაში შედის და 90 მილიონი ლარი გვაქვს ამისთვის მობილიზებული. და ეს მნიშვნელოვანია ამ კუთხით. და ასევე არის სხვადასხვა ტიპის შეღავათები იმ პენსიონერებისთვის, რომლებიც მედიკამენტებით სარგებლობენ და აქ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებია და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის თანხები და ის შესაძლებლობები, რომელსაც ეს ბიუჯეტი დღეს იძლევა. არის ახლა იყო მოწოდება, რომ 50, ხო, ასევე 20 ლარით 2020 წლიდანაც არის შესაძლებლობა, რომ გაიზარდოს ბიუჯეტი და პლუს ჩვენი ხელისუფლება იძლევა პირობას, რომ პენსიის ზრდა მიებას და გარკვეულ კორელაციაში იყოს ეკონომიკის ზრდასთან მიმართებაში, გარკვეული ინდექსაციას მოხდეს. ეს არის მთავარი, რომ ეკონომიკის ზრდასთან ერთად პენსიების ზრდაც იქნება და არა ის, რომ თქვათ ერთბაშად ოპონენტები ამბობენ, რომ ადმინისტრაციული ხარჯის შემცირებით შესაძლებელია 400 ლარი. რამდენად რეალისტურია ეს დაპირება, ბატონო ირაკლი, ესეც რომ ეს წარმოუდგენელია 400 ლარით ვერ მოხდებოდა, 400 ლარით ვერ მოხდებოდა, ეს ჩვენმა ოპონენტებმაც აღიარეს, რომ ერთბაშად ვერ მოხდებოდა. ეს უნდა მოხდებოდიყო, ისინი აღიარებდნენ ამას ეტაპობრივად, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ ჯანმრთელობის დაცვის მინისტრმაც თქვა და სხვებმაც აღიარეს, რომ 400 ლარით დღევანდელ დღეს პენსიის ზრდა ის იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 1,8 მილიარდი დამატებითი თანხების მობილიზება იყო საჭირო ამისათვის. მთელი რიგი მუხლები თქვით, იგივე ხელფასები არ უნდა გადახდილიყო თქვა სხვადასხვა მთელი სამინისტროებისთვის და უწყებებისთვის და შემდეგ ეს პრაქტიკულად შეუძლებელი იყო და ამის გათვლა პრაქტიკულად არ რეალიზებული ხარჯები იქნებოდა შეუძლებელი. ბატონო ირაკლი, ამიტომ ის არის რეალური, რაც დღეს არის შესაძლებელი და აქედან გამომდინარე მე ჩამოგითვალეთ ის კომპონენტები, რაც დღევანდელ დღეს სოციალური მიმართებით არის. შეთაშორის ჯანდაცვის კუთხით მინდა გითხრათ, რომ ჯანდაცვის კუთხით, როგორც მე გითხარით, თითქმის აი სოციალურად ორიენტირებული აქ მთელი რიგი პროგრამები არის, ხო? გარდა ამისა არის 754 მილიონი ლარი იმისათვის, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ამუშავდეს. არის იმუნიზაციის პროგრამა, თითქმის 23 მილიონი, C ჰეპატიტის პროგრამა, HIV ინფექცია, ნარკომანი დაავადებულ პაციენტთა პროგრამა, დიალიზის პროგრამა, ფსიქიურად ჯანმრთელობის პროგრამა. ჩვენ ასევე ორი სამოწყობო შენობლობის პროგრამა გვაქვს, დიაბეტის მართვის პროგრამა 13 მილიონი, სასწრაფო გადაოდებელის დახმარება და სამედიცინო ტრანსპორტირებისთვის თითქმის 45 მილიონიანი პროგრამა ეს ბიუჯეტში ძევს. სოფლის ექიმი ჯანმრთელობის მინისტრმაც დაანონსა და გვიდევს ეს ბიუჯეტში რეფერალური მომსახურებისთვის არის 20 მილიონიანი პროგრამა, ასევე ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების უზრუნველყოფა არის 20 მილიონიანი. სხვადასხვა შეღავათი, რაც მე ჩამოთვალე გარდა, დიახ, რაც მე ჩამოთვალე გარდა ამისა, ასევე
პუნქტების მიხედვით არის ბიუჯეტში გაწერილი ის პროგრამები, რომელიც ასევე 10 მილიონობით ლარს ითვალისწინებს. ეს არის უმნიშვნელოვანესი და ჯამურად როგორც მეკითხარით, ხო? ბიუჯეტში ხა როგორც ბიუჯეტის კომიტეტის თავმჯდომარე გეუბნებით 5 მილიონ 490 მილიონი ლარი არის 5 მილიარდ 490 მილიონი ლარი არის გამოყოფილი ჯანდაცვისთვის, განათლებისთვის და სოციალური სფეროსათვის. 13 მილიარდი არის 47% მთელი ბიუჯეტის სხვადასხვა ეს არის 47% მთელი მილიარდი, მთელი ჩვენი ბიუჯეტი. ბატონო ირაკლი, ბიუჯეტის საკმაოდ მოცულობითი დოკუმენტი არის და რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებაზე ვერ მოვასწრებთ საუბარს, თუმცა საპენსიო რეფორმაზე მინდა ძალიან მოკლედ მიპასუხოთ. ჩვენ დეტალებზე რა თქმა უნდა, არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს ეთერში, მათ შორის ქრონიკის 5 საათიან გამოშვებაში. მოკლედ რომ მიპასუხოთ, საპენსიო რეფორმა ახალი სისტემა, რომელზეც უნდა გადავიდეთ უკვე იანვრიდან, რომელი არის სეგმენტი, ვისთვისაც სავალდებულო იქნება ამ სისტემაში ჩართვა და ასაკობრივ ზღვარზე ძალიან ზოგადი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ ამ ეტაპისთვის. ძალიან ცუდად მესმის ვერ გავიგე. ბატონო ირაკლი, საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ. გესმით ჩემი ხმა? თითქმის აღარ მესმის ვერ გავიგე. სამწუხაროდ საპენსიო რეფორმაზე უკვე სხვა ეთერებში შევხვდებით ბატონ ირაკლის. მოკლედ მადლობა ირაკლი კოზანიძეს, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს. იანვრიდან გადავდივართ ახალ საპენსიო რეფორმაზე დაგროვებით პენსიაზე. არსებობს რამდენიმე მნიშვნელოვანი კითხვა ამ სისტემასთან დაკავშირებით, რაზეც ვიმედოვნებ, რომ უკვე მომდევნო ეთერებში და აუცილებლად შევხვდებით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს. ეს ირაკლი კოზანიძე იყო. ჩვენ კი ახლა რეკლამის დრო გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში სხვა თემებით დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრიათ C ჰეპატიტზე, რომლის გავრცელება ხდება სისხლის მეშვეობით. ინფექციის გავრცელების ძირითად გზებს წარმოადგენს ინფექციის უსაფრთხოების წესების დარღვევა, არასტერილული სამედიცინო იარაღების გამოყენება და შეუმოწმებელი სისხლისა და სისხლის პროდუქტების გადასხმა. მსოფლიოში 71 მილიონ ადამიანს აღენიშნება ქრონიკული C ჰეპატიტი. ქრონიკული ინფექციის მქონე პირების მნიშვნელოვან ნაწილს უვითარდება ღვიძლის ციროზი ან კიბო. 2015 წელს საქართველოში დაიწყო C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, რომლის მიზანიც ამ ვირუსით გამოწვეული ავადობისა და სიკვდილიანობის შემცირება, ახალი შემთხვევების აღმოცენების პრევენციაა. ამავე წელს ჩატარებული კვლევების მიხედვით საქართველოში აქტიური C ჰეპატიტის ვირუსით 150.000 ადამიანია დაავადებული. კურნალობის კურსი 50.000-მდე ბენეფიციარმა დაასრულა და განკურნების მაჩვენებელი ამ დროისთვის 98.2%-ია. ახალი შემთხვევების გამოსავლენად მუდმივად მიმდინარეობს სკრინინგი მთელი საქართველოს მასშტაბით. სულ სკრინინგი ჩატარებული აქვს 1.200.000 მოქალაქეს. C ჰეპატიტის ელიმინაციის ახალი ეტაპი დაიწყო ახლა. უფასო სკრინინგის ფარგლებში იუსტიციის სახლში მოეწყო სპეციალური სივრცეები, სადაც შემოწმება 6.401 მოქალაქემ უკვე გაიარა. C ჰეპატიტის სკრინინგზე, მკურნალობაზე, შეღავათებზე სასაუბროდ ჩვენთან მოვიდა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მაია ლაგვილავა. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით სიახლეზე საუბრით დავიწყოთ. მე უკვე ვახსენე, რომ იუსტიციის სახლებში მოეწყო ეს უფასო სკრინინგები. რატომ შეირჩა იუსტიციის სახლი? მოგესალმებით, დიდი მადლობა. მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება იუსტიციის სახლებს, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, C ჰეპატიტის პროგრამა, ელიმინაციის პროგრამა, ეს არის მართლა ძალიან უნიკალური და მნიშვნელოვანი პროგრამა ჩვენი ქვეყნისთვის. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება მალე, ანუ 2020 წელს მივახციოთ ელიმინაციას. რეალურად ამისთვის ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო. თავიდან პროგრამა როგორც კი დაიწყო, ვინც იცოდა, ვთქვათ, რომ ვისაც ჰქონდა უკვე ეს დაავადება და იცოდა მისი სტატუსი C ჰეპატიტის შესახებ, ის ადამიანები დაუყოვნებლივ ჩაერთნენ მკურნალობის პროცესში. ხოლო დღეს უკვე ფაქტიურად დარჩენილია მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც თავისი დაავადების შესახებ, თავის საკუთარი დაავადების შესახებ არ აქვს ინფორმაცია. ამიტომ დარჩა ესეთი ციფრებში დაახლოებით ვიცით, იმიტომ რომ ბოლოს თორსტები 40.000 თუ რაღაც დაახლოებით მსგავსი ციფრი. 50.000 ადამიანამდე უკვე ჩართულია სკრინინგში. თუ კვლევების შედეგად დადგენილია, რომ როდესაც პროგრამა მზადდებოდა, მაშინ ასეთ შემთხვევაში
პრევალენტობა ქვეყნის უნდა იყოს დაახლოებით 150,000, თუმცა კი ჩვენი სამიზნე მაჩვენებელი ტარგეტი არის 150,000 ადამიანიდან 90% უნდა დაისკრინოს. ანუ ეს პრობლემა იყო მუდმივად, არ ვიცი შიშის ფაქტორი, არ ვიცი სტიგმა არის, ჩვენ რაღაცნაირად გვიჭირდა რომ მივსულიყავით სკრინინგზე, რომელიც უფასოა. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში, როდესაც იუსტიციის სახლები გვთავაზობს უფასო სკრინინგს, როგორია აქტივობა, მოდიან თუ არა ადამიანები? მე მინდა კიდე დავაკონკრეტო, რომ მარტო იუსტიციის სახლები არ გვთავაზობენ უფასო სკრინინგს, უფასო სკრინინგი უკვე დიდი ხანია პროგრამაშია. გარდა ამისა, მინდა დავამატო ასევე, რომ პროგრამაში ჩართვა სკრინინგის გაკეთება, ასევე კონფირმაციული ტესტიც არის აბსოლუტურად უფასო. ეხლა დაემატა კიდევ რომ ვცდილობთ რომ ეს ფინანსური ბარიერი მინიმუმამდე დავიყვანოთ, შესაბამისად გენოტიპირების ტესტის ღირებულებაც სახელმწიფო აფინანსებს უკვე ამასაც. რომელიც არის მოდი ვთქვათ, იაფი ძალიან ძვირი არის რომ გენოტიპირებული ტესტი 160-180 ლარის ფარგლებშია და რეალურად პაციენტის გადასახდელი წილი მხოლოდ დიაგნოსტირებაში მთელი ამ პროცესის განმავლობაში მინიმუმამდეა დაყვანილი და მაქსიმალური გადასახადი რაც შეიძლება დაუჭდეს პაციენტს ეს არის 140-150 ლარი. და მოდი შევახსენოთ მაყურებელს, სახელმწიფოს რა უჯდება ერთი ადამიანის მკურნალობა? სახელმწიფოს ერთი ადამიანის მკურნალობა საკმაოდ ძვირი უჯდება, თუმცა კი აღსანიშნავია, რომ სახელმწიფო აფინანსებს სკრინინგს, კონფირმაციულ ტესტებს, დიაგნოსტიკურ კვლევებს, ხოლო რაც შეეხება მედიკამენტებს გვაწვდის, იცით, გილიარდი ეს არის კომპანია, ფარმაცევტული კომპანია, რომელიც ამ პროექტში ამერიკის დაავადების ცენტრთან ერთად გვეხმარებიან და ცდილობენ, რომ მთელი მსოფლიო არის მობილიზებული იმისთვის, რომ შეხედონ რეალურად ამ ჩვენს პროგრამას, ამ უპრეცედენტო პროგრამას, თუ რა შედეგი ექნება, რამდენად შეძლებს საქართველოს ჰეპატიტის ელიმინაციას და ჩვენ ხვრას ამ პრობლემის ერთხელ და სამუდამოდ ინფექციის დამარცხებას. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ადამიანმა გაიგოს საკუთარი სტატუსი, ანუ C ჰეპატიტის შესახებ, არის თუ არა ინფიცირებული. ამისთვის ვაკეთებთ ყველაფერს. სწორედ იუსტიციის სახლებში ამ სკრინინგისთვის სპეციალური ადგილების მოწყობაც ამას ემსახურებოდა, რომ ყველა ადამიანი, რომელიც მიდის, ვერ მიდის სამედიცინო დაწესებულებამდე და ვიცით, რომ იუსტიციის სახლებში ძალიან ბევრია მიმართვიანობა, სხვადასხვა. ანუ არის აქტივობა, შეიმჩნევა აქტივობა მოსახლეობის მხრიდან. 11 ნოემბრის მდგომარეობით უკვე 729,000 ეს სულ უბრალოდ იუსტიციის სახლში 11 ნოემბრის მდგომარეობით 7,500 ბენეფიციარემდე გამოვლინდა აქედან დადებითი სკრინინგით დადებითი გამოვლინდა 205, ანუ დაახლოებით 2.76%. თუმცა კი საწყის სტადიაზე, როგორც გითხარით, მაშინ სკრინინგის დადებითის გამოვლენის პროცენტული მაჩვენებელი იყო მაღალი, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი, ვინც იყო ინფორმირებული, მას გააჩნდეს და მას ეს სტატუსი ჰქონდა, ისინი ერთვებოდნენ პირდაპირ პროგრამაში და მომართავდნენ სახელმწიფო პროგრამას, იმიტომ რომ იცოდნენ რეალურად თუ რამდენად ძვირადღირებულია ეს მედიკამენტი, რამდენად ძვირადღირებულია მკურნალობა. რეალურად ამის შანსი და შესაძლებლობა არც ერთ ქვეყანას არ აქვს საქართველოს გარდა და რატომღაც მოსახლეობა არის ძალიან დამშვიდებული. მათ გონიათ რომ ეხლა არ აწუხებთ. ძალიან ვერაგი და ჩუმად მიმდინარე დაავადება და ამიტომ დამემართება, მოდით ეს ყველა დაავადებაზე გვჭირს, მე მგონი რომ აი მე არ დამემართება მსგავსი სტიგმა არის კიდე ამ დაავადების გარშემო ძალიან ბევრი, რის გამოც ხშირ შემთხვევაში ერიდებიან მივიდნენ და შეემოწმონ. თუმცა კი მე მგონი ეს სტიგმა მეტნაკლებად უკვე დაძლეულია, იმ თვალსაზრისით რომ ჩვენი ამდენი მასობრივი კამპანიების საშუალებით თქვენც ახლა აღნიშნეთ ზუსტად რომ ეს არ არის ამ თემაზე, ამ კაბადომაედი ახლა. და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ რომ ეს სტიგმა უკვე იმდენად აქტუალური ალბათ აღარ არის, ეხლა უფრო მოსახლეობამ უნდა გაიგოს და შეიგნოს რომ მნიშვნელობა რა გაიგოს საკუთარი სტატუსი C ჰეპატიტის შესახებ. არის თუ არა ვირუსის მატარებელი და თუ არის ვირუსის მატარებელი, ნუ დაელოდება მაინც გამწვავების ბოლო სტადიას. C ჰეპატიტის მიერ გამოწვეული დაზიანება ვლინდება ბოლო სტადიებში მხოლოდ კლინიკურად. მაშინ როდესაც შეიძლება დაემართოს ციროზი, უკვე ღვიძლის ქსოვილების გადაგვარება როდესაც მიმდინარეობს, მაშინ ხდება კლინიკურად გამოვლენა ამის და ჩვენ ვცდილობთ რომ უკვე პროაქტიულად მივმართოთ თითოეულ მოქალაქეს, აუხსნათ მას რომ ნუ დაელოდებიან სიმპტომების გამოვლენას, მანამდე ჩაიტარონ. სკრინინგი მარტივი პროცედურაა. ხო, აი, უმაშენებლობა პასუხებიც მე მგონი დისტანციურად მოდის. სკრინინგის პასუხები უკვე SMS-ის შეტყობინების საშუალებით ეგზავნება პაციენტს. სადღაც
თვითონ პროცედურა არის 3 წუთიანი, ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა და იმავე დღის განმავლობაში უკვე პაციენტი SMS-ის საშუალებით იღებს თავის. თუმცა არაერთხელ მე სკრინინგი მობილურ ლაბორატორიაში გამიკეთებია, სადაც 10-15 წუთში პასუხი ვიცი. ახლა დაუბრუნდეთ ისევ სტატუსს, ვაი და აღმოაჩნდა ადამიანის სტატუსი, მას აქვს C ჰეპატიტი. იყო დრო და არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან სკეპტიკურად უყურებენ იმ პრეპარატს, რომლითაც ხდება განკურნება. ამბობენ, რომ ძალიან რთული და საშიში გვერდითი მოვლენები აქვს. ამაზე რას გვეტყვით? რაც შეეხება პრეპარატის გვერდით მოვლენებს, ეს არის ზუსტად იგივე პრეპარატი, რომელიც მსოფლიოში გამოიყენება, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, წამყვან ქვეყანაში და ჩვენ თავიდან როდესაც დავიწყეთ იმის მერე უკვე 2015 წლის მერე თავად ფარმაცევტულმა კომპანიამ ახალი თაობის მედიკამენტები გამოუშვა და ჩვენს თანდათანობით უკვე მეორე ეტაპზე მეორე ახალი თაობის მედიკამენტი ჩაერთო, ეხლა კიდე ველოდებით ახალი თაობის მედიკამენტს, რომელიც ასევე არის ხელმისაწვდომი, ანუ ის პრეპარატები, რაც კი ხელმისაწვდომია ბაზარზე, აბსოლუტურად ხელმისაწვდომია ჩვენი პაციენტებისთვისაც. რაც შეეხება გვერდით მოვლენების აღრიცხვა ცალკე ხდება და თუ კი რაიმე გვერდითი მოვლენები აღირიცხება, ესეც ასევე არის მთლიანად მართული სამედიცინო დაწესებულების მიერ და დღესდღეობით უკვე მკურნალობის რეჟიმები არის 3-დან 6 თვემდე გამარტივებული მკურნალობის რეჟიმებია, რაც გამოიწვია ზუსტად ამ მედიკამენტების შემოტანა და ბაზარზე არსებობამ და გამარტივებული მოდი აუხსნათ მაყურებელს, რა იგულისხმება მკურნალობის გამარტივებაში. მკურნალობის გამარტივებულ რეჟიმებში იგულისხმება ის, რომ თუნდაც ვთქვათ, ადრე თუ იყო საჭირო პანგენოტიპური მედიკამენტები, როდესაც შემოვიდა უკვე, რაც იმას ნიშნავს, რომ მნიშვნელობა არ აქვს თუ რომელი გენოტიპის არის მატარებელია, ესეთ შემთხვევაში შესაძლებელია უკვე რომ ნებისმიერი ვთქვათ მედიკამენტის მიღება და მასთან ერთად არ არის სასურველი, არ არის საჭირო უკვე დამატებით ვთქვათ იგივე, რადგან პაციენტები ამბობდნენ, რომ რიგავით მაგალითად ვთქვათ მათ ჰქონდათ უფრო მეტი გვერდით მოვლენები, ესეთ მედიკამენტები უკვე აღარ არის საჭირო და შესაბამისად ახალი თაობის მედიკამენტების საშუალებით შესაძლებლობა იძლევა რომ უფრო გამარტივებული სქემებით მოხდეს პაციენტების და კიდევ ერთი გამარტივება გეოგრაფიულად, როგორც ვიცით, საქართველოს ძალიან ბევრი რეგიონი აქვს და სხვა კუთხე აქვს, ადრე მხოლოდ დიდ ქალაქებში იყო ხელმისაწვდომი წამლები. რა ხდება ახლა? თუ კი ნებისმიერ საქართველოს მოქალაქე, თქვათ, მაღალმთიან რეგიონში დაუდგინდა C ჰეპატიტი, მას აქვს დადებითი სტატუსი. სად ხდება მისი მკურნალობა? რომ არიაროს, მან თქვა დიდ ქალაქში ან თბილისში თუნდაც. თავიდან მკურნალობაში რა თქმა უნდა, ჩვენ დავიწყოთ მხოლოდ რამოდენიმე 2015 წელს მხოლოდ 4 ცენტრში იყო სამედიცინო დაწესებულებაში, ისიც თბილისში ხელმისაწვდომი. დღესდღეობით უკვე საქართველოს მასშტაბით ჩვენ ვცდილობთ, რომ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში იყოს ხელმისაწვდომი მკურნალობა. დღეს საქართველოს ყველა რეგიონში არის სერვისის მიმწოდებელი დაწესებულება. მოსახლეობას ემსახურება დაახლოებით 39 უკვე დღის მდგომარეობით სამედიცინო დაწესებულება მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე 3 ზიანის შემცირების ცენტრი. თუმცა კი ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ამ რაოდენობას კიდევ დაემატება, გაიზრდება, იმიტომ რომ მივდივარ დეცენტრალიზაციისკენ, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში იქნება მინიმუმ 1 სამედიცინო დაწესებულება, სადაც პაციენტს შეიძლება მკურნალობა. თავარია ჩვენი ცნობიერება ამაღლდეს და ყველამ გადავდგათ ის ნაბიჯი და მივიდეთ სკრინინგზე, რომელიც თავიდან ბოლომდე უფასოა ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის. თუმცა მაჩვენებელი ძალიან კარგია, განკურნება არის 98.2% და 2020 წლის წინ ვიმედოვნებ, რომ პროგრამა შესრულებული იქნება მინიმუმი. თქვენ დეცენტრალიზაცია ახსენეთ და აქვე აუცილებლად უნდა გავხსენოთ სიუჟეტი, რომელიც იმედის დღის ეთერში გავიდა, ზუზუს კიბოთი დაავადებულ ადამიანებს რამდენიმე ქალაქში უხდებათ მისვლა იმისათვის, რომ ძვირადღირებული მედიკამენტები მიიღონ. ამ მხრივ რაიმე სიახლე და ცვლილება ხომ არ არის, იმიტომ რომ დეცენტრალიზაცია ამ სფეროში საკმაოდ აქტუალური თემა არის. რაც შეეხება ზუსტად კიბოთი მკურნალობის პროგრამას, ეს მოგეხსენებათ, რომ არის რეფერალური დახმარების პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო უზრუნველყოფს ზუსტად კიბოთი დაავადებული პაციენტების მკურნალობას. ჩვენ აქ მკურნალობა დაიწყო 2016 წლის 4, ანუ პროგრამა ამოქმედდა 2016 წლის 4 თებერვალს და ხელმისაწვდომი იყო საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის, მხოლოდ ამ შემთხვევაში ხელმისაწვდომი იყო არა მეტასტაზური, ანუ ძუძუს ადრეული კიბოს პირველი, მეორე და მესამე სტადიების მკურნალობა. მხოლოდ ერთი მედიკამენტით ეს იყო ჰერცეპტინი. მაგრამ რაც შეეხება აჭარას და თბილისის რეგიონს, უკვე თბილისის მოქალაქეებს 2017 წლიდან მერიამ აიღო თავის თავზე, ვთქვათ, მეტასტაზური ძუძუს კიბოს მკურნალობაც და ასევე აჭარის მთავრობა აფინანსებს
იწევდა მეტასტაზური ძუძუს კიბოს აჭარის მოსახლეობისთვის. საქართველოს სხვა დანარჩენ რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას არ ჰქონდათ პროგრამის ფარგლებში, ანუ საყოველთაოდ უпростоრეთ რეფერალური დახმარების პროგრამის ფარგლებში მეტასტაზური ძუძუს კიბოთი მკურნალობის შესაძლებლობა და მარტივად რომ ახსნათ, უნდა ჩამოსულიყო ჩაწერილიყვნენ თბილისში, რომ იმისათვის რომ საცხოვრებლად ჩვენ რეპორტაჟიც ჰქონდა ალბათონზე, რომ ვისაც არ უნახავს მათ ვახსენებ, რომ ადამიანებს უწევდათ გადმოცხოვრებულიყვნენ თბილისში იმისათვის, რომ სწორედ ამ პროგრამით ესარგებლოთ. რეალურად დღეს ზუსტად ამაზე გაკეთდა ბრიფინგი სამინისტროში და მოეწყო ბრიფინგი, რომ უკვე შესაძლებლობა ეძლევა საქართველოს ნებისმიერ რეგიონში და რაიონში მცხოვრებ ადამიანს, რომ მიიღოს მკურნალობის პროცესი, როგორც მეტასტაზური, ისევე არამეტასტაზური ძუძუს კიბოს შემთხვევაში. რაც ნამდვილად ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია და გეტყვით კიდევ ერთ რამეს, რომ თითოეულ ადამიანს ფაქტიურად დაახლოებით უწევს და სადღაც ჩვენ როდესაც ეს პროგრამა დავიწყეთ, 5550 ლარი ღირდა დღესაც ართი აქ ოქსელში ერთი მედიკამენტი, ანუ ამ ჰერცეპტინის ღირებულება შეადგენს ამდენს. ანუ წლიური დოზა, ვთქვათ, რაც პაციენტს სჭირდება, ეს არის დაახლოებით 72000 ლარის ოდენობით, რაც დამეთანხმებით, რომ ალბათ ძალიან რთული ხელმისაწვდომია და ფაქტიურად ხელმიუწვდომელია ნებისმიერი ამ მოქალაქისთვის. ამ პროგრამით მიეცა საშუალება საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, რომ მათ იმკურნალონ და ჩვენ ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ ასევე ფარმაცევტულ კომპანიას, რომელთა ძალისხმევის და თანადგომის გარეშე ჩვენ ნამდვილად ვერ შევძლებდით ამ პროგრამის ვერც დაფინანსებას, ვერც განხორციელებას, ვინაიდან აღნიშნული მედიკამენტის ფასი იმდენად ძვირად ღირებულია, რომ ამის საშუალება სახელმწიფოს ნამდვილად არ აქვს, რომ მთლიანად დაეფარა, ვთქვათ, ის ფასი 5550 ლარი, რასაც ნაწილობრივ ფარავს ბიუჯეტი ამას. ნაწილობრივ არა, ჩვენ ფარმაცევტულმა კომპანიამ იმხელა ფასდაკლება, ფაქტიურად 50%-იანი ფასდაკლებით მოგცა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში აღნიშნული მედიკამენტი. რამაც შემდგომში უკვე საშუალება მოგცა, რომ ჩვენ იგივე ბიუჯეტის ფარგლებში დავაფინანსოთ როგორც მეტასტაზური, როგორც არამეტასტაზური, ისევე მეტასტაზური. თუმცა ისევ ისე ქალბატონმა მივიდოდათ იმ პრობლემამდე მე მიმართავ კიდევ ერთხელ ქალბატონებს, თუ თქვენ 40 გადააბიჯეთ, აუცილებლად მივბრძანდით და გაიკეთეთ ძუძუს სკრინინგი, ესეც უფასოა ჩვენთვის, გამოვიყენოთ, რომ მე უკვე მეტასტაზის მკურნალობა არ დაგჭირდეს და ისევ და ისევ C-ჰეპატიტის მიუბრუნდეთ. ერთადერთი თუ თქვენ სტატუსი დადებითი აღმოგაჩნდათ, მხოლოდ 140 ლარის გადახდა მოგიწევთ, რომ დადგინდეს გენოტიპი, რომ მკურნალობა ძალიან სწორად და უმტკივნეულოდ წარიმართოს. გენოტიპირების მკურნალობა უკვე დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ, ანუ ამის გადახდა შეიძლება არ დაჭირდეთ, ანუ ამის გენოტიპირების გადახდას ნამდვილად არ იხდიან პაციენტები, იმიტომ რომ ამას სახელმწიფო აფინანსებს. თუ სხვა რაიმე დამატებითი ასე ვთქვათ დაჭირდებათ, შესაძლებელია ესეც არ დაჭირდეს პაციენტს. ეს გადაგრჩენია, რომ მივიდეთ და უბრალოდ გავიკეთოთ უფასო სკრინინგი. ნამდვილად საქართველოს მასშტაბით იუსტიციის სახლებში. არა მხოლოდ იუსტიციის სახლებში, არამედ ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში. ეს დამატებით. მადლობა, დადასტურების მინისტრის მოადგილე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. და გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ისევ და ისევ მედიცინაზე უნდა ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში ჩვენი სტუმარი იქნება აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის ინსტიტუტიდან. დაგველოდეთ. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, თემას ვაგრძელებთ ისევ და ისევ მედიცინით. ჩვენთან უკვე სტუმარია სტუდიაში. მე მინდა გაგაცნოთ აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრის რადიაციული ონკოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ნატალია ჯანყარაშვილი. გამარჯობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ვიდრე დავიწყებ საუბარს, მოდი ერთად ნახოთ რეპორტაჟი, შემდეგ კი გავაგრძელოთ. აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში რადიაციული ონკოლოგიის დეპარტამენტი ფუნქციონირებს 2014 წლიდან. დღეისათვის ჩვენს დეპარტამენტში ინსტალირებულია ამერიკული კომპანია ვარიანის 3 წრფივი ამაჩქარებელი, 2 არის Trubimi და 1 არის Edge. Edge-ში დამატებით ინტეგრირებული არის უახლესი რადიოქირურგიული შესაძლებლობა, რაც გულისხმობს ერთჯერად ან რამოდენიმეჯერად მაღალდოზირებულ უზუსტეს დასხივებას, როგორც თავის ტვინის, ასევე სხეულის ნებისმიერ ადგილას, როგორც ავტვისებიანი დაავადებების, ასევე გარკვეული კეთილთვისებიანი პროცესების მკურნალობისათვის. დეპარტამენტი ასევე აღჭურვილია ვარიანის ფირმის 24 არხიანი მაღალდოზირებული ბრაქითერაპიული აპარატით Gamma-Med plus IX-ით.
პაციენტებს რადიაციული ონკოლოგიის დეპარტამენტში გარდა გარეგანი დასხივებისა უტარდებათ ასევე ბრაქითერაპია, ანუ კონტაქტური რადიოთერაპია. ამ ტიპის ხიური თერაპია ესაჭიროებათ გინეკოლოგიურ პაციენტებს, ძირითადად დიაგნოზით საშვილოსნოს ყელისა და ტანის კიბო. ბრაქითერაპია შეიძლება გამოვიყენოთ როგორც კურნალობის დამოუკიდებელი მეთოდი, ან კომბინაციაში გარეგან დასხივებასთან ერთად. ორი ტიპის ბრაქითერაპიას ვთავაზობ ჩვენ გინეკოლოგიურ პაციენტებს, ეს გახლავთ გინეკოლოგიური და ღრუ შიგნით. ბრაქითერაპია გამოიყენება კანის კიბოს სამკურნალოდ. ეს მეთოდი ძალიან შედეგიანია. ასევე შეიძლება განვიხილოთ როგორც ქირურგიის ალტერნატივად, როცა სიმსივნური წარმონაქმნი მდებარეობს სახეზე, ქუთუთუსზე, ცხვირზე და ყურის ნიჟარაზე. ონკოლოგიური პროცესის სწორი მართვისათვის ძალიან მნიშვნელოვანია გუნდური რადგება, რაც თავისთავად გულისხმობს პაციენტის კურნალობის დაგეგმვას კონსილიუმზე. ჩვენს კლინიკაში კონსილიუმს ყოველთვის ესწრება რადიაციული ონკოლოგები, სამედიცინო ონკოლოგები, სხვადასხვა დარგის ქირურგები, სხვადასხვა დიაგნოსტები და ყველა კლინიკური შემთხვევის დროს შეიძლება იყოს მოწვეული სპეციალისტები, მაგალითად ალერგოლოგი, ანესთეზიოლოგი ან ასე შემდეგ და ასეთი გუნდური გადაწყვეტილება ჩვენ კლინიკაში უკვე წლებია დანერგილია, რასაც საბოლოო ჯამში მივყავართ მაქსიმალურად სწორი მკურნალობის ტაქტიკის შერჩევამდე და ეფექტურ გამოსავლამდე. ნახეთ ჩვენ როგორ ხდება ერთი შეხედვით ძალიან მარტივად ის პროცედურა, რომლის შედეგადაც პაციენტი უბრუნდება თავის ცხოვრების ჩვეულ რიტმს, ხო? კი, ანუ თითქოს პროცესი მარტივია, პრინციპში ასე ჩანს ნამდვილად პაციენტისთვის ძალიან მარტივია თვითონ პროცედურა. თუმცა ჩვენთვის, ანუ იმ გუნდისთვის, ვინც ყველაფერს ამას ამზადებს, ჩვენთვის საკმაოდ რთული მოსამზადებელია, მაგრამ ბოლო პერიოდში ტექნოლოგიების განვითარებამ ჩვენ თვითონაც გაგვიადვილა მუშაობა, რასაც პრინციპში გაცილებით ადვილად ვაღწევთ ახლა. და სხიური თერაპია რას ნიშნავს, აი რო აუხსნათ მაყურებელს და რა შემთხვევებში გამოიყენება ეს მეთოდი? დიახ, ანუ სხიური თერაპია არის რადიაციული მკურნალობის მეთოდი, რომლის დროსაც ხდება სპეციალური აპარატებიდან, რომელიც თქვენ სიუჟეტში ნახეთ, მაიონიზირებელი გამოსხივების გამოტყორცნა უშუალოდ მიზანმიმართულად სიმსივნური წარმონაქმნისაკენ, რის ფონზე ჩვენ ვიღებთ იმას, რომ სწრაფად გამრავლებადი უჯრედები, ანუ ავთვისებიანი უჯრედები ზიანდებიან და შემდგომ გურდებიან და ამ ყველაფერს მივყავართ იქამდე, რომ ჩვენ ვიღებთ ან დაავადების ადგილობრივ კონტროლს, ან განკურნებას. ეხლა რაც შეეხება თვითონ გამოყენებას, ზოგადად ყველა ონკოლოგიური დაავადების, თითქმის ყველა ონკოლოგიური დაავადების დროს სხიურ თერაპიას თავისი როლი გააჩნია. გარკვეული, ანუ ონკოლოგიური პაციენტების დაახლოებით 60-70%-ს მკურნალობის რომელიღაც ეტაპზე აუცილებლად ესაჭიროება სხიური თერაპიის ერთჯერ მაინც ჩატარება და ეს ეტაპები შეიძლება იყოს, თქვათ, არის ისეთი დაავადებები, რომლის განკურნებასაც ვაღწევთ მხოლოდ და მხოლოდ სხიური თერაპიის ჩატარებით, მაგალითად ხორხის საწყისი, ავთვისებიანი დაავადების დროს, კანის კიბოს შემთხვევაში. არის დაავადებები, როდესაც ოპერაციული მკურნალობის შემდგომ ეფექტის გაძლიერებისათვის გვესაჭიროება სხიური თერაპია, მაგალითად, როდესაც სარძევე ჯირკვლის ავთვისებიანი დაავადების დროს, როდესაც ქირურგი ამოკვეთავს წარმონაქმნს, ოპერაციის შემდგომ თითქმის ყველა შემთხვევაში საჭიროა, რომ ჩატარდეს სხიური თერაპია, რადგან მაქსიმალურად შევავციროთ დაავადების ადგილობრივად დაბრუნების რისკი. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ოპერაციის წინ, რომ გავხადოთ დაავადება მაქსიმალურად რეზექტაბელური, ასევე რეციდივის რისკი დავაქვეითოთ. ასევე შეიძლება გამოვიყენოთ როგორც პალიატიური პროგრამით, ანუ მეოთხე სტადიის პაციენტებში, რომ მართოთ ტკივილი, შევამციროთ ძვლის პათოლოგიური მოტეხილობის რისკი, შევამციროთ სისხლდენა და უბრალოდ მივაღწიოთ ლოკალურ ანუ რაღაცა მრავალფუნქციურია, როგორც ჩანს ეს დანადგარი, მუშაობს არა მარტო პათოლოგიურ უჯრედებზე, არამედ კივლის შემცირებაზე, ძვლების გამაგრებაზე და ასე შემდეგ. და მაინც რა არის მნიშვნელოვანი ონკოლოგიური პათოლოგიის ეფექტური მართვისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა შემთხვევა დაასახელეთ თქვენ. დიახ. ანუ დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ექიმებს გვესმოდეს ის რამოდენიმე ფაქტორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ონკოლოგიური პროცესის მართვისთვის. პირველს გამოვყოფდი, ანუ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომელიც
რომელიც აუცილებელი არის, რომ პაციენტს ჩაუტაროს ზუსტი დიაგნოსტირება, ანუ ზუსტად გაიგო დაავადებას რა გავრცელება აქვს და შემდგომ ჩაატარო ასევე ასრულფასოვანი მკურნალობა. ეხლა სხეული თერაპიაში 50% საქმის 50% არის მაღალი ტექნოლოგიები და შემდეგი 50% არის ის ადამიანური რესურსი, ვინც ასეთ ჭკვიან აპარატებს ამუშავებს. მეორე ფაქტორად გამოვყოფთ იმას, რომ თვითონ აი რასაც ადამიანურ რესურსში გულისხმობ, ეს არის ექიმები. ექიმები მუდმივად უნდა ვზრუნავდეთ ჩვენს განათლებაზე, თუმცა ეს მარტო საკმარისი ხშირად არ არის ხოლმე, ამაზე უნდა ზრუნავდეს აუცილებლად კლინიკა, აუცილებლად სახელმწიფო უნდა იყოს ესეთი პროგრამები, სადაც ექიმები იქნებიან მაქსიმალურად ჩართული მუდმივი განათლებისაკენ და მაგალითად ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას მოვუხდი ჩვენი კლინიკის ადმინისტრაციას, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გათამამებულები ვართ ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით, ისინი მუდმივად ხელს გვიწყობენ, რომ მივიღოთ სხვადასხვა კონფერენციებში მონაწილეობა, წავიდეთ სხვადასხვა კლინიკებში, ავიღოთ იქიდან რაღაც გამოცდილება მათი თანამედროვე მიდგომები, ჩამოვიდეთ და უკვე საქართველოში აპარატის გამოყენებასაც რა თქმა უნდა ინფორმაცია და არ არის მარტო მანქანის მართვა, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორად მკურნალობის დაგეგმა. და მესამე ფაქტორი, რასაც ასევე გამოყოფთ, ეს არის გუნდური მუშაობა, რაზეც სიუჟეტშიც დიახ ვისაუბრე, იმიტომ რომ როდესაც დიაგნოზი დგინდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდანვე ყველანი ერთად დავსხდეთ და ყველამ ერთად გადავწყვიტოთ პაციენტის მკურნალობა რითი უნდა დაიწყოს და შემდგომ რითი უნდა გაგრძელდეს. ეს არის დიდი ფუფუნება, როდესაც ერთ სივრცეშია ყველანაირი, ვთქვათ, ყველა ექიმი დიაგნოსტი თუ ვთქვათ ქირურგი, ქიმიოთერაპევტი, მაგრამ არის ჩვენ გვაქვს ესეთი გამოცდილება, როდესაც სხვა კლინიკის ექიმებთან გვაქვს კომუნიკაცია, არც ის არ არის ამ შემთხვევაში პრობლემა, იმიტომ რომ ხშირად სხვა კლინიკებში მივდივარ და ვთქვათ ვესწრებით კონსილიუმებს, ან ისინი მოდიან ჩვენთან და ვიღებთ აუცილებლად გადაწყვეტილება. დღეა არის ნებისმიერი ექიმისთვის, რათა სწორად მოხდეს ადამიანის განკურნების გზის დადგენა, ხო? დიახ, და ნებისმიერ დროს ჩვენ მზად ვართ, რომ წავიდეთ თუნდაც დღის ბოლოს და სხვა კლინიკაში ჩავატაროთ იგივე განხილვები და სწორად დავგეგმოთ ეს. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პაციენტები მიდის რამდენიმე ექიმთან, მიდიან, შემდეგ რაღაც დასკვნებით თავად უნდა გამოიტანონ და როდესაც კონსილიუმის შედეგად უკვე გაფილტრული დისკუსიის შედეგი მიდის პაციენტამდე, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. თქვენ რადიოქირურგია ახსენეთ სიუჟეტში, მოდით რა გვიხსნათ, რა ტიპის მკურნალობაა ეს და რა შემთხვევებში ტარდება? რადიოქირურგია არის ერთჯერადი ან რამოდენიმეჯერადი მაღალდოზირებული უზოსტესი მკურნალობის მეთოდი, რომელიც დასაბამს იღებს 1960-იანი წლებიდან, მაშინ შეიქმნა პირველი რადიოქირურგიისთვის აპარატი და ერთ-ერთი პირი, რომელიც აღნიშნულ მკურნალობაში აქტიურად მონაწილეობდა, იყო ნეიროქირურგი და ის იყენებდა ასეთი ტიპის დასხივებას ისეთ პაციენტებში, რომლებსაც ვერ უტარებდა ქირურგიულ მკურნალობას სხვადასხვა მიზეზების გამო. თითო რადიოქირურგია ის სახელს რო დავაკვირდეთ, ჩვენ თვითონვე ვნახავთ, რომ რადიო ანუ გამოსხივება და ქირურგია ანუ ისეთი ეფექტის მიღება, რომელიც შესაძლებელია იყოს ალტერნატიული ქირურგიული ჩარევისა. ანუ მაღალდოზირებული დასხივება აკეთებს მაღალდოზირებულ დასხივებას მივყევართ ისეთ შედეგამდე, რომელიც შეიძლება მივიღოთ ქირურგიული ამოკვეთის შემდგომ. ასე რომ ეს არის მკურნალობის მეთოდი, რომელიც თანამედროვე სხიურ თერაპიაში უნიკალურია, თანამედროვე სხიურ თერაპიაში არის უკვე ინტეგრირებული ჩვეულებრივ წრფივ ამაჩქარებაში, ანუ არ გვჭირდება ცალკე აპარატის ასეთი შესაძლებლობის აპარატის ყიდვა, უკვე არის ერთ აპარატში მოთავსებული და ზოგადად გამოიყენება სხვადასხვა დაავადებების, როგორც პირველადი მაგალითად საწყისი ფილტვის კიბოს დროს, პროსტატის ადგილობრივად გავრცელებული ავთვისებიანი დაავადების დროს, ადრე გვჭირდებოდა 33-40 სამუშაო დღე პაციენტის სამკურნალოდ, გვერდითი მოვლენები გაცილებით მეტი იყო ხოლმე. დღეისათვის თუ პროცესი ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ პროსტატაში ან გარკვეულწილად სათესლიბო შტუკებში, ჩვენ შეგვიძლია 5 დღიანი მკურნალობა, ანუ რადიოქირურგია ჩავუტაროთ. 33-დან 5-მდე ჩავახვედით. ანუ ორშაბათიდან პარასკევამდე პაციენტების უმრავლესობა საერთოდ არ გამოვლინდეს გვერდითი მოვლენები, ან თუ გამოვლინდება, იქნება მინიმალური და აუცილებლად უკუშექცევადი და ეფექტურობა, რაც მთავარია, არის იდენტური და არის ტოლფასი ქირურგიული ჩარევისა, რომელსაც საკმაოდ ისეთი რთული გვერდითი მოვლენები აქვს. დიახ, რადიოქირურგიაზე ერთს დავამატებ, რომ ასევე გამოიყენება მეოთხე სტადიის პაციენტებში, მაგალითად თუ არის ერთი ან რამოდენიმე მეტასტაზური დაზიანება თავის ტვინში, ძვლებში, თირკმელზე და ჯირკვალში, ფილტვებში, ღვიძლში ან სხვა არეებში, ლოკალური კონტროლი რომ მივაღწიოთ და ამავდროულად მაქსიმალურად დავიცვათ მიმდებარე ქსოვილები, აი ამისთვის შეიძლება დაინიშნოს ასევე რადიოქირურგია. და საინტერესოა, რამდენად ხელმისაწვდომია ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის. საბედნიეროდ უკვე წლებია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ის პაციენტები, რომლებიც მონაწილეობენ, მათ მინიმალური დაფინანსება, რაც აქვთ, აუცილებლად არის
70%, მათ გარკვეულ პროცენტს სრულადაც უფინანსდებათ ეს მკურნალობა, ასე რომ პრინციპში მე ჩემი მუშაობის პერიოდში არ შემხედრია პაციენტი, რომელსაც ეს მკურნალობა ესაჭიროებოდეს და ვერ ჩაიტანოს. დიდი მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამომწურავი ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მაყურებელმა. მე თქვენ გემშვიდობებით, უბრალოდ მაყურებელს ვეთყვი, რომ მამა ჩემს ჰქონდა კიბო და სწორედ ქალბატონი ნატალიას დასხივების შემდეგ მან 33 დასხივება შეეტარა. დღეს მხოლოდ და მხოლოდ ცეკვის ხასიათზეა. მე თქვენ გემშვიდობებით და ცეკვით გადავდივარ ჩვენ კოლეგასთან მარიამ ჯანელიძესთან. მამამდე კი გეტყვით, რომ დღეს ცეკვიან ვარსკვლავების მერვე ტური არის, ქართული ტური გვექნება და რაღაც არაჩვეულებრივი სანახაობა, თუმცა ხელვა ალბათ მაინც თან ახლავს ამ ყველაფერს. მარიამ, რა ხდება ახლა მაგ მოედანზე? ნანიკო, შუადღემშვიდობის, მე ვარ ახლა სცენაზე, სადაც ყოველ ორშაბათს ძალიან დიდი მუხტი ტრიალებს და ნამდვილი ცეცხლიანთია ხოლმე. მე ვარ ცეკვავენ ვარსკვლავების სცენაზე. ეს პროექტი მთელს მსოფლიოში არაერთ ქვეყანაში არსებობს, თუმცა სპეციალურად BBC-მ დაუშვა უპრეცედენტო შემთხვევა და მხოლოდ ქართული ცეკვავენ ვარსკვლავებისთვის არსებობს ეროვნული ნაციონალური ტური და დღეს ზუსტად კონკურსანტები ქართულ ცეკვებს შეესრულებენ. თქვენ ახლა ხედავთ, რომ რეპეტიცია მიმდინარეობს, ზუსტად ბოლო რეპეტიციები მიმდინარეობს იმისთვის, რომ დღეს საღამოს 10 საათზე თქვენთვის ისეთივე სანახაობრივი და საინტერესო შოუ მოაწყო ცეკვავენ ვარსკვლავების მონაწილეებმა, როგორც ამ დრომდე არაერთი უნახავს ჩვენს იმედის მაყურებელს და ახლა კონკურსანტებთან გადავალ. ამიკო ასეთ აჭარულის ფორმაში არის გამოწყობილი. ამიკო. რაოდენს საკვირველი არ უნდა იყოს, აჭარულის ფორმაში ვარ გამოწყობილი. რამდენად მარტივი არის ეს ცეკვა? იცი რა არის, სიმარტივე არც ერთ ცეკვაში არ არის, არც ერთ ქართულ ცეკვაში ძალიან რთულია, გაცილებით მეტი შრომა და უფრო მეტი ენერგია და განწყობა ჭირდება აუცილებლად და ყველა ცეკვას თავისი სირთულე აქვს, აი ეგრე ვერ განანსხვავებ. აქამდე თუ გიცეკვია, ოდესმე ქართული ცეკვა, ძირითადად, ანუ ყველა ბავშვს ატარებენ ხოლმე ქართულ ცეკვაზე და ცხოვრების რაღაც ეტაპზე მაინც როდესმე გვიცეკვია სამეგობრო წრეში მაინც. წელიწადში დაახლოებით შეიძლება 100-150 დღე ქართულ ცეკვებს ცეკვავ. ესენი არის დაბადების დღეები, ქორწილები და ასე შემდეგ. სადაც პროფესიონალურად ვერ ვცეკვავ, რა თქმა უნდა და უფრო განწყობას და ხასიათს ვურგებ, კონკრეტულად აჭარულს მაგალითად. და ამ შემთხვევაში ახლა უფრო დიდი მადლობა ამიგო. შვილები გვასწავლიან და შესაბამისად ძალიან უფრო რთული და უფრო მეტად და ქორეოგრაფები არიან ჩვენთან ერთად ადამიანები, რომლებიც სწორედ ჩვენს კონკურსანტებს არეპეტიციებენ და ასწავლიან ქართულ ცეკვებს. თქვენ თითქმის ყოველ სეზონზე ეხმარებით ცეკვავენ ვარსკვლავების მონაწილეებს, რომ ესეთი სანახაობრივი შოუ გვაჩვენონ. რამდენად მარტივად ითვისებენ ისინი ქართულ ცეკვებს? ეხლა მარტივი როგორ გითხრათ, მარტივად არ არის, მაგრამ მთელი თავისი ენერგიით შრომას არ იმაშებიან, ბოლომდე მუშაობენ და აღწევენ კიდევაც, იმიტომ რომ აქ ეხლა არავინ არ მოდის ისეთი სუსტი და ყველა ვარსკვლავია, ყველას გამოცდილება აქვს და აი ამიტომ ცოტა უადვილდება, თორე ესე ქართული ცეკვა ესე ადვილი შესასრულებელი რო იყოს და დანარჩენი აგერ მაყურებელი შეხედავს, როგორ კარგად აითვისეს და როგორია წლევანდელი სეზონი? გასულ სეზონებთან შედარებით საკმაოდ ძლიერი შემადგენლობაა და ყველაზე მეტად რაც მინდა გამოვყო ეს არის რომ არა მხოლოდ ვარსკვლავებს, მათ მეწყვილეებსაც აი ამ დატვირთულ შრომასთან ერთად ძალიან სიამოვნებთ ქართული ცეკვა, არ ვიცი ეს გენეტიკის ამბავია, ქართული ხასიათის თუ რისი, მაგრამ აი ძალიან სიამოვნებით შრომობენ და ჩვენს რასაკვირველია გვიხარია ეს და მზად ვართ ყოველ წელს. დიდი მადლობა. მაყურებლის და ჟიურის ერთგვარ ფავორიტი ხარ ირინკა. რამდენად საპასუხისმგებლოა ქართული ტური? მე მგონია რომ ალბათ მაყურებელიც უფრო კრიტიკულად აფასებს ქართულ ცეკვას. როგორ ფიქრობ? რა თქმა უნდა, დიდი პასუხისმგებლობა, თან მით უმეტეს, როცა ვიცით რომ მაყურებელი ესე ელოდება მით უმეტეს ქართულ ტურს და ქართველებს ზოგადად მე მგონი ყველა ქართველი ძალიან ემოციურად უყურებს ქართულ ცეკვას და ყოველთვის აინტერესებთ რას ვიზავთ და როგორ ვიზავთ. ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ ყველა რომ ყველანაირად ძალები მოვიკრიბოთ რომ კარგად შევასრულოთ. რა ცეკვა შეასრულებ? დღეს ვცეკვავ ჩვენ ხანჯლურს. რთული ცეკვა არის. ძალიან რთული ცეკვა არის, მაგრამ ძალიან დიდი ენერგია აქვს და მე ძალიან მომწონს, ამიტომ ძალიან ველოდები. წარმატებები ირინკა, ნინო ჩხეიძე არის ასევე ჩვენთან ერთად. ნინო, გასულ ეთერზე გქონდა დადებითი შეფასება და გითხრას რომ წინ წაიწიე კიდევ ერთი ნაბიჯით. დღეს როგორ შეფასებას ელოდები? როგორ ფიქრობ, როგორ იქნება ჟიურის შეფასება და როგორ წარდგები მაყურებლის წინაშე? დღევანდელი ტური ჩემთვის განსაკუთრებულია, მართლა, იმიტომ რომ მთელი ეს პროექტი ველოდებოდი დღევანდელ ტურს. ჩემთან ყველაზე ახლოს არის, ძალიან მიყვარს ქართული ცეკვა. მე მივხვდით იმისა, რომ
არასდროს არ მივლიო, ჩემი ბავშვობის ოცნება იყო და ასე თქვა დღეს საღამოს ამიხდება ეს ოცნება ქართულ კაბაში ვიცეკვებ მე ვცეკვ მუხამბას და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად შემირჩიეს ჩვენმა ქორეოგრაფებმა და დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადო, იმიტომ რომ მთელი რესურსი და ძალა ენერგია ჩადეს, რომ კარგად გამომივიდეს. მადლობა ნინო, წარმატებებს გისურვებ. აი ესეთი ამბავი არის ახლა ცეკვავენ ვარსკვლავების სცენაზე. ჯერ კიდევ ემზადებიან ისინი საღამოს ეთერისთვის, საღამოს 10 საათზე აუცილებლად უნდა დაელოდოთ ცეკვავენ ვარსკვლავებს. თუ შევძლებთ ახლა კიდევ ერთ კონკურსანტთან, მივალ სალომე ჭაჭუა, რომელიც ქართულს ცეკვავს და სწორედ ამ წუთას მიდის მათი ცეკვის რეპეტიცია მიმდინარეობს. სალომე, ძალიან ლამაზი კაბა გაცვია. ძალიან დიდი მადლობა. ცეკვავ ქართულს. ცეკვავ ქართული. ამ დრომდე თუ გიცეკვია რომელიმე სეზონზე ქართული? კი, სხვადასხვა მაქვს ნაცეკვი. თუ არ ვცდები, მე-3 ან მე-4 სეზონი იყო და მე ვფიქრობ არა, უბრალოდ აი ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ესეთ კოსტიუმს რო ატარებ და ამხელა ისტორიის მატარებელი კოსტიუმი მაცვია. და გიორგისთანაც გადავიდეთ, რადგან მან შეწყვეტა რეპეტიცია. გიორგი, ქართულს ცეკვავ. რა პასუხისმგებლობა არის ეს შენთვის და რამდენად რთული არის ამ ცეკვის შესრულება? ეს არის ენით აუწერელი პასუხისმგებლობა და რაც შეეხება სირთულეს, ადვილი არაფერი არ არის, მაგრამ სირთულე ალამაზებს ჩვენს ცხოვრებას და მეც მინდა რომ სახურებით ჩემი ცხოვრება გავილამაზო და გაულამაზო ჩვენ შემყურე ყველა ადამიანს. წარმატებებს გისურვებ. ამ დრომდე თუ გიცეკვია ქართული, ესეც მითხარი და შემდეგ დაგიცე. კი, ბალღობაში. კი, ბალღობაში და საოცარი. რომელი ცეკვა გიყვარს ყველაზე მეტად ქართული ცეკვა? არა, ქართული ეპოქალური ცეკვაა ჩემთვის. ცეკვათა შორის ცეკვა და ცეკვაც არ არის, ცეკვაზე მეტია. და ყველაზე მეტად რომელი ცეკვა გამოხატავს ქართული ცეკვებიდან მამაკაცის ქართულ ხასიათს? შენერო ეს ცეკვა ქართული, რა თქმა უნდა. ეს არის ზეცისა და მიწის ცეკვა, რაღაც საოცარია. თან ხელშეუხებელი, თან უერთმანეთად რო ვერძლებენ. რაღაც მსგავს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ გიორგი. დღეს უნდა დაელოდოთ 10 საათზე ცეკვავენ ვარსკვლავებს. ქართული ეროვნული ნაციონალური ცეკვა იქნება ამ სცენას და ნამდვილი ცეცხლი და ძალიან დიდი მუხტი იქნება. ასე რომ უყურეთ ტელეკომპანია იმედს და ცეკვავენ ვარსკვლავებს. დიდი მადლობა მარიამ ჯანელიძე გვერდთვებოდა სარეპეტიციო დარბაზიდან. მე მგონი აუცილებლად უნდა უყუროთ ყველამ ერთად 22 საათზე და რაც თავარია არ დაგვაუწყდეს. დავრეკოთ ან გაუგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება. ზარი 1 თეთრი, მოკლე შეტყობინება 6 თეთრი. ასე რომ არ დავიზაროთ, ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ის, ვინც ყველაზე ძალიან მოგწონს. ახლა უნდა გადავიდეთ ფეხბურთზე. მე მგონი ფეხბურთიც ტურნირები ისე მიმდინარეობს, რომ გულშემატკივრობის ფონზე შესაძლებელია რომელიღაც გუნდი დარჩეს, ან რომელიღაც გავარდეს. თუმცა ერთი რამ ახასიათებს ფეხბურთს. შესაძლებელია ფეხბურთის ფონზე ოჯახში იყოს განხეთქილება და კონფლიქტი. ხშირ შემთხვევაში ცოლები ვერაფრით ვერ ხვდებიან 22 კაცი ერთ ბურთს რატომ უნდა დაძდევდეს. თუმცა მე მგონი მაინც არიან ოჯახები, სადაც ეს ყველაფერი რაღაცნაირად მოგვარებულია. აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად არ არის მოგვარებული ჩემ შემთხვევაში, როგორ ხედავენ ადამიანები ფეხბურთს, ის ადამიანები, ის ორი ადამიანი, რომლებიც ცხოვრების ყველაზე დიდ ნაწილს ატარებს ერთად. რას ფიქრობენ ფეხბურთზე, რაზე თანხმდებიან, რაზე არ თანხმდებიან, რომელი ავტობიოგრაფიული წიგნი არის მათთვის საუკეთესო, რომელი ფეხბურთელი მიაჩნიათ ყველაზე დიდ მოაზროვნედ, მოკლედ უამრავ კითხვაზე პასუხები ერთად შეკრეს ადამიანებმა, ჩვენმა სტუმრებმა. ზვიად კვარაცხელია და სალომე ლიპარტია იმყოფებიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით და კიდევ და რაც თავარია ფეხბურთით შეკრული ოჯახი შემიძლია ასე ვთქვა თქვენზე თემიკო ჭიჭინაძე და ნინო თარხან მოურავი. ზედმეტი ვთქვი რამე ნინო? არა, ყველაფერი რიგზე. მართლა ასეთი კომაგი ხარ თუ რაღაცა კომპრომისი ერთგვარი თემიკოსთვის? როგორ გითხრა, სანამ თემიკოს ცოლად გავყვებოდი, ძალიან აქტიურად ვიყავით ფეხბურთის მაყურებელი და თამაშობდი კიდეც ბიზნესში ვეთამაშებოდი, მაგრამ მე ისეთი დოზით მივიღე, რომ ცოტა მოვიწამლე ისეთი რაოდენობით შემოიჭრა ფეხბურთი ოჯახში, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად მშვიდად თანავცხოვრობთ, იმიტომ რომ კარგი თამაში, კარგი სპექტაკლის ტოლფასია ჩემთვის და რა თქმა უნდა, ჩემი მეუღლის ინტერესებს პატივს ვცემ და მას ესეთი გართულება და სიყვარული აქვს ფეხბურთის მიმართ, ამიტომ ანუ ნინო გცემთ პატივს, ერთგვარი სპექტაკლია, რა პარალელი შეიძლება გავავლოთ სპექტაკლსა და ვთქვათ ფეხბურთს შორის. მოგესალმებით. სალამი. ძალიან დიდი ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამ თემაზე ინტერვიუშიც და ძალიან დიდი მსგავსება არის ჩემთვის. ბევრი რაღაცები ემთხვევა თეატრის ცხოვრებიდან, თეატრის შედეგიდან, ანუ სპექტაკლიდან და ფეხბურთიდან, ვარჯიშებიდან და შედეგიდან თამაში.
ძალიან ბევრი პარალელის გავლება შეიძლება, ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება შეადარო და ერთი შეიძლება აქვე შევთანხმდეთ, რომ ორივე სანახაობაა, ხო? ცხადია, ორივე სანახაობაა. ალბათ სიყვარული ამ სფეროების მიმართ, იმიტომ რომ იგივენაირად როგორც თქვენ გიყვართ თქვენი სფერო, ძალიან გიყვართ ფეხბურთის ასეთ პარალელს, როდესაც ავლებთ, იმიტომ რომ ალბათ ყოველს რაღაც სუბიექტური აღქმა აქვს თავის საყვარელ სფეროსთან. შეიძლება ვიღაცა ნახავ მოისმინოს და თქვას, რომ რა ფეხბურთის თეატრი, მაგრამ კაი თამაში, კაი სპექტაკლს ხანდახან შეიძლება. თუმცა ერთი განსხვავება თქვენში, თქვენ ბევრად ნაკლები ჰონორარი გაქვთ, ვიდრე ფეხბურთელებს და გადავიდეთ ჩვენ შემდეგ სტუდიაზე. ფეხბურთელებს ნაკლები დრო აქვთ. სათამაშოდ. მოდი იდეაზე გადავიდეთ. ეს მომენტიც არის. საიდან გაჩნდა ეს იდეა? და მოდით აი უფრო გავაგებინოთ, რაზე ვსაუბრობთ მაყურებელს, აი რა არის იდეა და საიდან გაჩნდა, როგორც ჩანს აქტუალურია განხეთქილება ოჯახებში ამ სფეროს გამო. რამდენიმე წლის წინ გამომცემლობა არტანუჯმა დაიწყო ესეთი სერია ფეხბურთელების ავტობიოგრაფიები და ზედიზედ გამოვეცით სახელოვანი ფეხბურთელების, როგორც მოქმედი, ისევე ვეტერანი ფეხბურთელების, როგორც ამბობენ, ავტობიოგრაფიული წიგნები, ხაზგასმულად ავტობიოგრაფიული წიგნები, რადგანაც ძალიან ბევრი წიგნი იწერება ჟურნალისტების, მწერლების მიერ ამა თუ იმ ფეხბურთზე, მათ კარიერაზე, ძალიან ამომწურავი ანალიტიკური წიგნები, მაგრამ ვფიქრობ, ვერაფერი შეედრება ფეხბურთელების ავტობიოგრაფიებს, რომელსაც ბუნებრივია თვითონ არ წერენ, მათ ყავთ ეგრეთ წოდებული გოსტრაითერები, ანუ მწერალი მოჩვენებები, რომლებიც მათ ცხოვრებას სწავლობს, მათი ზეპირი ისტორიებით შემდგომ აღადგენს ბევრ გამორჩეულ საუკეთესო მნიშვნელოვან მომენტებს მათი ცხოვრებიდან, იმას, რაც მოედანზე ხდება და მოედნის გარეთ ხდება და შემდგომ მოაქცევს ერთ წიგნად. ოლივერ კანის წიგნით დავიწყეთ, შემდეგ იყო უეინ რუნი, ზლატან იბრაჰიმოვიჩი, დევიდ ბეკჰემი, ანდრეა პირლო, ლუის სუარესი, ანდრეს ინიესტას წიგნი გამოვეცით, ასევე ალექს ფერგიუსონის ავტობიოგრაფიული წიგნი, საკმაოდ ბევრი ისეთი წიგნი დაგროვდა, რომელიც მოთხოვნა იყო, ხომ, როგორც ჩანს რახან თქვენ მოთხოვნა რა თქმა უნდა იყო, ერთია ჩვენ რასაც ვუყურებთ ტელეეკრანზე, მეორეა რას წეს პრესა და მესამეა რას გვიყვებიან ფეხბურთელები. იმიტომ რომ შეიძლება მათ არ დავეთანხმოთ ან გავიზიაროთ თუნდაც მათი აზრი, მაგრამ საინტერესოა, როდესაც თვითმხილველი, ანუ ამ ამის უშუალოდ გამცდელი ყვება ყველაფერს. იმიტომ დაუჯერებელი ისტორიები აქვს ხშირ შემთხვევაში ფეხბურთელებს, რომ რაღაცა ძალიან ღატაკი უბნებიდან წამოვიდნენ, ზოგმა რა გზა გაიარა, ზოგმა რა მოკლედ. როგორ მივედით, ხო, აი რაღაც მადონას მსგავს. როგორ მივედით ბლოგებამდე უკვე, რომ აბსოლუტურად სხვა პროფესიის ადამიანებს ესაუბრათ საკუთარ გამოცდილებაზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ბლოგების იდეა გაჩნდა სოფლიო ჩემპიონატის პარალელურად, ანუ ცხელზაფხულს, როდესაც იყო ფეხბურთის ციებ-ცხელება. მძიმე პერიოდი იყო ბევრი ოჯახისთვის. ვიღაცებისთვის მძიმე პერიოდი იყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არსებობენ ოჯახები, რომლებისთვისაც ეს პერიოდი იყო ერთ-ერთი მათთვის ძალიან ემოციურად დატვირთული პერიოდი. მე მგონი ერთ-ერთი აგზის ასეთი ოჯახი, რომელსაც ძალიან დატვირთული იყო ემოციურად გადმოვალთ თქვენთან რომ დაამთავროს სალომე. მაგრამ ალბათ იყო ოჯახები, სადაც ორივე ანუ წყვილი სრულად იყო ჩართული, თუნდაც ფეხბურთის ციებ-ცხელებაში. ერთ-ერთი მაგალითი ამის არის ალექსანდრე ლოტკიფანიცა და ანი მარდალეიშვილის ოჯახი, რომლებიც შეიძლება ითქვას ლილისთან ერთად, მათ თავიანთ ერთი წლის შულთან ერთად იყვნენ, უყურებდნენ ფეხბურთს და ასე თქვა თლიანად სრულად იზიარებდნენ ამ ემოციებს და შთაბეჭდილებებს, რაც თქვენ თავად თუ ხართ მოყვარული ფეხბურთის? დიახ, ძალიან. და სწორედ ამიტომაც ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება იყო, თუნდაც ამ ოჯახებთან ურთიერთობა და მათთან ერთად საუბარი ჩემთვის საყვარელ თემაზე. ერთ გუნდებს გულშემატკივრობდით ალბათ და მაგიტომ, ხო? არა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მართლა? მართლა მე კონფლიქტი არ იყო ამის ფონზე ოჯახში. პირიქით, როდესაც განიხილავ თუნდაც სხვადასხვა ორი განსხვავებული აზრი ეჯახება ერთმანეთს, მით უფრო საინტერესოა ხოლმე დისკუსია. და ამ შემთხვევაში ეს შემთხვევები ქონდა ხშირად, მაგრამ რაც შეეხება ბლოგებს, მინდა გითხრათ, რომ ავარჩიეთ ის ადამიანები, რომლებიც განსხვავებულ სფეროდან და ერთ-ერთი შემდეგი ბლოგი იქნება მამა ლევან ფიროსმანაშვილი და მისი მეუღლის ოჯახიდან, რომელიც ერთ-ერთ სტერეოტიპს, რომ თუნდაც ამ სფეროს წარმომადგენლები არ უყურებენ ფეხბურთს ან თუნდაც არ უსმენენ მუსიკას, ამსხრევს და
ერთ-ერთი საინტერესო ფეხბურთის საყოველთაოა გასაგებია, მაგრამ მე მგონია რომ ასეთი ფეხბურთის მოსიყვარული ოჯახი იშვიათად თუ მინახავს მე პირადად, იმიტომ რომ მათ ყავთ ძაღლები ლეო მესი და მეორე დიეგო მარადონა. რატო დაერქვა ამ ძაღლებს? მათაც უყვართ ფეხბურთი და უბრალოდ თქვენს გამო დაარქვით, თქვენი სიყვარულის გამო. უცებ მოვყვები დიეგოზე მაშინ. დიეგო გაჩნდა ოჯახში, სადაც სტუმრად იყო შავი. შავი არის დიეგო. სადაც სტუმრად იყო მარადონას იმპრესარიო და გაჩნდა ზუსტად მარადონას დაბადების დღეზე და იმ იმპრესარიომ დაარქვა სახელი ერთი ბიჭი გაჩნდა ლეკვებში. იმპრესარიოსთან რა გინდოდათ თქვენ? ჩამოსული რო იყო ჩათამაშოთ. და მეორე მესი? მეორე არის შვილი დიეგოსი. და რომ მოვიყვანეს სახში, ოღონდ და მე ამ დატოვება მინდოდა და თემიკო ჯერ წინააღმდეგი იყო, მაგრამ მე რომ მიხვდა რომ ვერ გასცემს. ხო. დაარქვა ლეო მესი. და რომელი მაგარია? ფავორიტი ესე საუკეთესო ფეხბურთელი. ჩემი არა, მსოფლიოს. თუმცა მაინც დაობენ, ზოგი ამბობს რომ მესის არის ფეხბურთელი ჩვენ არ გვინახავს და მარადონა და პელე მუდმივი განხილვის თემაა და ამ შემთხვევაში არა, ამ ძაღლებზე მაინტერესებს, ვინ უფრო ტექნიკურად კარგად დარბის ან ვინ უფრო მოხერხებულად იპაროს საჭიროებს. ლეოს ფეხბურთი არ უყვარს მინდა გითხრა. ლეო, მე შენ მიყვარ ხარ. და დიეგო ძალიან ნერვიულობს თემიკო რომ ემოციურად ემოციური რეაქცია აძლევს იქ გატანილ ბურთზე და თუ დაიყვირებს საერთოდ კვდება სადღაც უნდა რომ შეეწყდეს. თვალები კი აქვს შეშინებული ლეოს ამას ფეხბურთი იყო ტელევიზორში. ნახე როგორი თვალები იყო. ფეხბურთი ფაქტია რომ აი თქვენ ცხოვრების რაღაც განუყოფელი ნაწილი არის. მე ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა. ამ ბლოგის წერის დროს აღმოაჩინეთ რაიმე სიახლე იყო თუ აი თვითონ წერის პროცესი, როდესაც რაღაც გამოცდილებას უზიარებ, აფასებ, აი როგორი იყო თვითონ ეს სამუშაო პროცესი დავარქვათ ამას. ვერ მივხვდი ისა. ბლოგის წერის დროს აღმოაჩინეთ რომ რამე ახალი მითხარ. არა, ახალი სულ შეიძლება რა ყველაფერში აღმოაჩინო რაღაცა ახალი, როდესაც დისკუსიაში შედიხარ და როდესაც შედიხარ ასთა ცვლას, როდესაც აქვს ადგილი ყოველთვის რაღაცას აღმოაჩენ, რომ ან შეიძლება შენ თავშიც აღმოაჩინო ესეთი რაღაცა თქვა, რომელიც არასდროს თქვა ესე ხმამაღლა არ გაგიჟღერებია. იყო ალბათ რაღაც მომენტები აქაც ესეთი, როცა ამ ინტერვიუს წერდით და ბევრი რაღაცა ხანდახან ტივტივდება ისეთი, რომელიც თქვა მივიწყებული გაქვს და როდესაც აი შედიხარ ამ პოლემიკაში, შედიხარ დიალოგში, გახსნილი რო ხარ, უცბად თავისით მოდის ის მივიწყებული რაღაც ემოციები, ან მივიწყებული ამბავი, ან რაღაცა და რაღაც ჩვენც ასე მე მგონია ესე ცოცხალ იმაში ბევრი რაღაცა დაიბადა და სხვადასხვა მე წავიკითხე ეს თქვენი ბლოგი და ძალიან მეწყიდა იქ ნახსენები არ იყო და რომელიც UEFA-ს დირექტორია, ძალიან მომწონს მე მისი ეს რეგალია და ძმა ასევე რომელიც არანორმალური კომაგია ფეხბურთის. ანუ თქვენ რაღაცა ოჯახით მოგსდგამთ ხო ბაბუით რო დავიწყოთ და თემიკოთი დამთავრებული თუნდაც. ზვიად, თქვენ რა დაგანახათ ამ ბლოგებმა? აერთიანებს თუ ანგრევს? ერთ-ერთ მთავარ თემად, რაც ყველა ბლოგს გასდევს, ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებულ ადამიანებს შევხვდით, რომლებიც სხვადასხვა გუნდებსთან ნაკრებს დათო გორგილაძე, ლინია მაჭარაშვილი, გიორგი ჭეიშვილი, თეიკანაშვილი, რუსტან რუხაძე, ლევან ცუცქირიძე და ერთი რამ რაც გასდევს ყველა ინტერვიუს ეს არის ხშირად მიფიქრე, როდესაც ვკითხულობდი ამას და ახლა გადაცემაში რომ მოვდიოდი, ვფიქრობდი რა შეიძლება აკავშირებდეს ამ საუბრებს და ბლოგებს ერთმანეთთან. ეს არის რომ დღეს თითოეული რესპონდენტი საუბრობს ფეხბურთზე, მოაზროვნე ფეხბურთელზე, მოაზროვნე ფეხბურთელის მნიშვნელობაზე. და ზოგადად ის სტერეოტიპი რომელიც არსებობდა, რატომღაც არსებობდა, რომ კუთმაგარი ფეხბურთელის ცნება არსებობდა, რომელიც მართლა საშინელი სტერეოტიპი იყო. დღეს სამუდამოდ არის დანგრეული მოაზროვნე ფეხბურთელის ცნებით. თუნდაც ეს ერთი ფეხბურთელი გამორჩეულია. პირლო. ანდრეა პირლო თავის წიგნსაც მან ასე დაარქვა, ვაზროვნებ, მაშინ სადავე თამაშობ. და განათლება ეს სერიაც ამას ემსახურება, რომ ჩვენს ფეხბურთში, ჩვენს ქართულ ფეხბურთელებში, ახალგაზრდა ფეხბურთელებში, დებიუტანტებში, ვინც იწყებენ ფეხბურთს, უფრო მეტი ისტორია შეიტანოს, უფრო მეტი გამოცდილება მიიტანოს მათთან, რომელიც აი ესეთი დიდი სახელების მიერ არის მოყოლილი. მათ ეს შეიძლება ძალიან მოკლე ხანში ისწავლონ და მიიღონ ეს შეუფასებელი გამოცდილება, როგორც ფეხბურთელებმა, ასევე მწვრთნელებმა. და ვფიქრობ ეს სერია სწორედ სამაგიდო წიგნად შეიძლება იქცეს კიდევაც ფეხბურთელების ზუსტად
თუ როგორ ცხოვრობენ ფეხბურთელები, თუ როგორ უყურებენ თავიანთ კარიერას, თავიანთ შეცდომებს, თავიანთ ადამიანურ ურთიერთობებს, როგორ უყურებენ და ზოგადად რა როლს ანიჭებენ აზროვნებას ფეხბურთში. იმიტომ რომ ამის გარეშე თანამედროვე ფეხბურთი წარმოუდგენელია, განათლებისა და აზროვნების გარეშე წარმოუდგენელია ნებისმიერი სფერო და თუ რამის განვითარება გვინდა, ჩვენ აუცილებლად უნდა დავიწყოთ განათლებით და განათლების ერთ-ერთი საშუალება არის გამოცდილების გაზიარება და წაკითხვა ამის, რომელიც მართლა ერთი რამიც აუცილებლად უნდა ვთქვა, რომელიც მართლა ბრწყინვალე და შთამბეჭდავად არის დაწერილი. მე მგონი მე ახლა ცოდვა გამხელილი ჯობს, ფეხბურთი დიდად არ მიყვარს და არ ვუყურებ ხოლმე, თუმცა გუშინ ბლოგებს რო გადაკეთე რა წავიკითხე, მივხვდი რომ თავიდან ბოლომდე წამოყევით თქვენ, წავყევი სხვა წყვილს და მივხვდი რომ ეს სფერო შესაძლებელია ჩემთვისაც საინტერესო იყოს, იმიტომ რომ ამათ ის ცოცხალი ემოცია, რასაც განიცდიან თამაშის ურთიერთობა, მართლა კარგია და დარწმუნებული ვარ პირველსაც რომ გავეცნო მის ცხოვრებას და არა მარტო თქვენ კიდევ ორი წიგნი გაქვთ მოტანილი. აქ არის ესე იგი რამდენიმე ნიმუში, არის როგორც გითხარით, ეს არის ლუის სუარეს მოქმედი ფეხბურთელია ლუის სუარესი დღეს ყველა ვიცით რომ ბარსელონაში თამაშობს ზლატან იბრაჰიმოვიჩის ავტობიოგრაფიული წიგნები ჩვენ ისიც კი გქონდა თავიდან გადაწყვეტილი და მე მგონი ამას შევასრულებთ რომ ყველა პოზიციის ფეხბურთელის წიგნები გამოგვეცა მეკარის გამოცემული მცველები ნახევარმცველი თავდამსხმელი მწვრთნელი წყავს და ასე რომ ჩვენს ფეხბურთელებსაც და ფეხბურთის მოყვარულებსაც ექნებათ კარგი ნიმუშები იმისათვის რომ უფრო სიღრმისეულად გაეცნონ ფეხბურთს და რაც თავარია ჩვენ გეგმავთ თანამედროვე ქართველი აუცილებელი უკაცრავად ჩვენ მანამ შემოვიდოდით ხო საუბრობდით რომ აუცილებელი არის რომ ქართველი ფეხბურთელის ავტობიოგრაფიული წიგნი გამოიცეს ესეთი მასშტაბური. ეხლა თანამედროვე თუ უკვე არა აქვს მნიშვნელობა. გამსახურების შესაბამისად. არა აქვს მნიშვნელობა. თუნდაც ვსაუბრობდით, ძალიან საინტერესო იქნება ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელებისთვის და ახალგაზრდებისთვისაც, ჩემი თაობის ხალხისთვისაც და უფრობზე და მაგალითად გიორგი კინკლაძე შენი საყვარელი ქართველი ფეხბურთელი. გიომ რო დაწეროს ძალიან კარგი იქნება. მანჩესტერ სიტის 10 საუკეთესო ლეგიონერში დღესაც ინარჩუნებს თავის ადგილს და ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და საყვარელი ფეხბურთელია და შეუძლებელია მისი თუმცა შეუძლებელია ახლა ეს დიალოგის დავამთავროთ, იმიტომ რომ ეს აუცილებლად უნდა ვქნათ ჩვენი გადაცემა იწურება. მივხვდი რომ ფეხბურთი არ მიყვარს, თუმცა მასზე ლაპარაკი შემიძლია დავუსრულებად. ველოდებით კიდევ ახალ ავტობიოგრაფიულ ნაშრომს. მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ახლა უნდა გადავიდეთ ღვინის თემაზე. ვიცით რომ საქართველო არის ღვინის ტრადიციების სამშობლო და ძალიან ბევრს მუშაობენ ამ ბოლო პერიოდში მეცნიერები ამ თემაზე. ამჯერად საქართველოში არსებული ვაზის კულტურის შესახებ გამოიცა წიგნი, რომელიც აერთიანებს 614 ქართული ვაზის ჯიშს და ვნახოთ სიუჟეტი უკვე ამ ყველაფერზე. ნარგაობა მოწყობილია ეთნოგრაფიული კუთხეების მიხედვით. თითოეულ რიგს დათმობილი აქვს თითოეული ჯიში, დანახარული არის ასეთი ქართლის რეგიონიდან, რომელიც წითელყურძნიანი ვაზის ჯიშია. მეორადი მოსავალი ნამხარზე შეგიძლიათ დააგემოვნოთ. მართალია საქართველოში რთველი უკვე დასრულდა, თუმცა ბოლო მტევნის დაგემოვნება მაინც მოვახერხეთ. ამ წითელყურძნიან დანახარულთან ერთად სოფელ ჯიღაურას საკოლექციო ნაკვეთში კიდევ 450 ვაზის უნიკალური და იშვიათი ჯიში 2009 წელს გააშენეს. მათგან უმეტესობა გადაშენების პირას მყოფი ჯიშები იყო, რომლებმაც აქ ახალი სიცოცხლე დაიწყეს. დღის წესრიგში დაადგა ჯიშების მოძიება, აღდგენა, ახალი საკოლექციო ნაკვეთის გაშენება, რომელსაც საფუძველი ჩაუყარა საერთაშორისო საქმიანობო ფონდ ქართულ თავისი ფინანსური მხარდაჭერით სტუდენტებისათვის, მაგისტრებისათვის არის ასე ვთქვათ ღია სივრცე იმისათვის, რომ ახლოს ეზიარონ ვაზის კულტურას. 80 ჰექტარზე გაშენებულ ნაკვეთში სხვადასხვა კუთხის მივიწყებული ქართული ჯიშების გარდა კიდევ 300 უცხოეთიდან შემოტანილი თანამედროვე ვაზი ხარობს. საქართველო რომ ვაზისა და ღვინის სამშობლოა, ამას აქ თავმოყრილი მრავალფეროვანი კოლექცია კიდევ ერთხელ ადასტურებს. შევეცადეთ, თავი მოგვეყარა ყველა იმ ლიტერატურისათვის, სადაც აწერილი იყო ქართული ვაზის ჯიშები, ეს მოგვექცია, ასე ვთქვათ, ერთ საერთო წიგნში, თავისი ფოტო ილუსტრაციებით, სურათების უმეტესობა გადაღებული არის ჯიღაურას საკოლექციო ნაკვეთში. ასურეთული თეთრი. ასურეთული შავი.
მსოფლიოში არსებული 2000 კულტურული ვაზის ჯიშიდან 500 ქართულია, თუმცა წიგნში 607 ქართული ყურძნის ჯიშია აღწერილი. აქედან 50-ზე მეტი უკვე დაკარგულად მიიჩნევა. წიგნს თანდართული აქვს 300-ზე მეტი ყურძნის უნიკალური ფოტომასალაც, რომლის ნახვასაც მხოლოდ ამ ნაშრომში შეძლებთ. ამ წიგნზე მუშაობა დაახლოებით 3 წლის წინ დავიწყეთ. აქ არის მოხსენიებული სახელწოდების ახსნა, იმიტომ რომ ზოგი არის მეგრული, აფხაზური, ხარი, ასე ვთქვათ, უცნობი სახელებიც კი, ქართულიც კი, მათ შორის წარმომავლობა რო არ ვიცით, არის მათი სინონიმები. ასევე არის მისი ვაზის ბიოლოგიური აღწერა, შაქრიანობა და მჟავიანობა, რაც განსაკუთრებით აინტერესებს მეღვინეებს და ბოლოს პატარა ინფორმაცია, როგორი ღვინო დგება ამა თუ იმ ჯიშისაგან. 1940-60-იან წლებში ვაზის ჯიშების შესახებ რამდენიმე ამპილოგრაფია გამოიცა. ვაზის ისტორიამ რომ ჩვენამდე მოაღწია, დიდი წვლილი მიუძღვის სოლომონ ჩოლოყაშვილს. ეს წიგნი კი, რომლის პრეზენტაციაც 13 ნოემბერს შედგება, ერთადერთი მასშტაბური ნაშრომია, რომელიც საქართველოს ვაზის კულტურის 8000 წლოვან უწყვეტ ისტორიას აღწერს. ხო არსებობს რაღაცა კატეგორიები, როდესაც ესე ვთქვათ, რომელშიც ჩვენ ვაყენებთ ჩვენს წიგნებს, ვთქვათ, ბიბლია, ვეფხისტყაოსანი, ქართლის ცხოვრება. მე სადღაც ამის შემდეგ დავაყენებდი, იმიტომ რომ ქართული ვაზი და ქართული ღვინო ეს არის ქართველების თვით იდენტიფიკაციის საშუალება. იმისთვის რომ დაკარგული ჯიშები აღდგეს, ამ სფეროს მეცნიერებისა და მკვლევარების ჯგუფი მუდმივ ძიებაშია. ექსპედიციები ტარდება როგორც საქართველოში, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. წელს მოეწყო ექსპედიცია სამცხე-ჯავახეთის და სამეგრელოს რეგიონებში, სადაც მოძიებული იქნა ძალიან საინტერესო ჯიშები. სამეგრელოს რეგიონში მოძიებული იქნა ხარისთვალა კოლხური, მესხეთში ახალციხური თეთრი. აქ ხდება კვლევა ძიების შედეგად ჯიშები, თითოეული ჯიშის გამოყენების პოტენციალის დადგენა.